მოსახლეობის ცოდნა და დამოკიდებულება სასამართლო სისტემის მიმართ მომზადებული კვლევის შესახებ ვისაუბრებთ და ჩვენი სტუმარი იქნება მარიამ კობალაძე, კავკასიის კვლევითი რესურსების ცენტრის მკვლევარი, რომელიც უკვე ხაზზე ყავს. მოგესალმებით მარიამ, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. გამარჯობა, მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. მადლობა თქვენ პირიქით. გამარჯობა მარიამ, პირველ რიგში სანამ უშუალოდ გადავიდოდეთ კვლევის შედეგებზე და შინაარსზე, რომელიც კვლევა გაჩვენა, მოკლედ რომ გითხრათ ის ტექნიკური დეტალები, მათ შორის მეთოდოლოგია, კვლევის პერიოდი, არეალი და ასე შემდეგ, რომ ჩვენმა მაყურებელმა კარგად გაიგოს თუ რა კვლევაზეა საუბარი. კი ბატონო, ეს კვლევა არის ნაწილი ორწლიანი პროექტისა, სასამართლო რეფორმების განხორციელების მხარდაჭერა, რომელსაც თქვენს მიერ ნახსენები EMC, IDFI და ჩვენ CRRC საქართველო ერთობლივად ვახორციელებთ და ეს იყო საბაზისო კვლევა მოსახლეობის, სადაც გვინდოდა გაგვეგო, რა ცოდნა აქვს საქართველოს მოსახლეობას სასამართლოზე, როგორია მათი დამოკიდებულება სასამართლო სისტემის და მოსამართლეების მიმართ. ტექნიკურ დეტალებს კვლევის შესახებ რაც შეეხება, კვლევის საველე სამუშაოები ჩატარდა სექტემბრის პირველ ნახევარში, უფრო ზუსტად 30 აგვისტოდან 15 სექტემბრამდე. საერთო ჯამში გამოიკითხა 2080 რესპონდენტი და შერჩევა წარმომადგენლობითი იყო და არის საქართველოს სრულწლოვანი ქართულ ენაზე მოსაუბრე მოსახლეობისთვის, ასევე თბილისის, სხვა ქალაქების და სოფლების მაცხოვრებლებისთვის. ცდომილების ინტერვალი არ არის მაღალი, 2.5%-ია საშუალო ცდომილების ინტერვალი ქვეყნის დონეზე. დიახ, ახლა რომ გადავიდეთ უშუალოდ კვლევის დეტალებზე, ვისაუბროთ რა კითხვებს პასუხობდნენ ზოგადად გამოკითხული მოქალაქეები, სასამართლო სისტემის შესახებ მათ ჰქონდათ ზოგადი ინფორმაცია შეფასებითი თუ საკუთარ გამოცდილებაზე დაყრდნობით პასუხობდნენ ისინი კითხვაში, რასაც კვლევა მოიცავს. გამოკითხვა იყო დაყოფილი რამდენიმე ძირითად ნაწილად, იმ თემების მიხედვით, რაც აინტერესებდა თქვათ კვლევით გუნდს. ეს იყო ცოდნა სასამართლო სისტემის შესახებ და იყო რამდენიმე ზოგი მეტად რთული, ზოგი ნაკლებად რთული შეკითხვა იმაზე, თუ როგორი იყო, როგორია უფლებამოსილებების იერარქია, ის მინიმალური ცოდნა, რაც შეიძლება, რითიც შეიძლება გაგვეგო, რამდენად არიან ჩახედულები და რა იციან სასამართლო სისტემაზე. ასევე ვკითხეთ რეფორმის შესახებ და რეფორმის ბოლო ტალღის რამდენიმე ძირითადი კომპონენტის შესახებ. ეს არის, მათ შორის არის საქმეთა ელექტრონული განაწილების დანერგვა სასამართლოებში, დამოუკიდებელი ინსპექტორის ინსტიტუტის შემოღება, მოსამართლეთა უვადო დანიშნვის წესის შემოღება და ასე შემდეგ. მარიამ, ერთ-ერთი მთავარი, რაც ჩვენ ყველას გვაინტერესებს, არის ის, თუ რა გვაჩვენა ამ კვლევამ. ხო, ან ყოველთვის ყველა კვლევაზე ამას ვკითხულობთ, რა გვაჩვენა. მაინტერესებს ძირითადი მიგნებები, რაც ამ კვლევაში გამოიხატა, იმიტომ რომ მე, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ორი ამბავი აქვს ამ კვლევაში მოცემული, როგორი იყო 2014 წელს და როგორი იყო 2018 წელს. რაღაც ცხრილები, მაგალითად ერთ-ერთი მიგნება იყო, რომ 2018 წელს საერთოდ არენდობა სასამართლოს 51%, 2014 წელს ეს მაჩვენებელი იყო 20%. აი, მსგავსი მიგნებები, რაც შეიძლება ესე გამოიკვეთა, მოკლედ მარტივად რომ აგვიხსნათ, დიახ. კი ბატონო, ორი მთავარი მიგნება შეიძლება გამოვყოთ. მაშინ ერთია, რომ ძალიან დაბალი ცოდნა აქვს საქართველოს უდიდეს ნაწილს, საქართველოს მოსახლეობის სასამართლო სისტემის, მასში მიმდინარე რეფორმების და პროცესების შესახებ და მეორე რომ დამოკიდებულება სასამართლო სისტემის მიმართ, მოსამართლეების მიმართ, ეს იქნება ნდობა, ეს იქნება მოსაზრებები მათ დამოუკიდებლობაზე თუ სამართლიანობაზე, არის საკმაოდ დაბალი და უარყოფითისკენ გადახრილი. რაც შეეხება 2014 წელს, კი ვადარებდით მსგავს გამოკითხვას, რომელიც 2014-ში ჩავატარეთ და იგივე ნდობის ნაწილში, იგივე დამოუკიდებლობის ნაწილში, იგივე მათ შეხედულებაზე მოქალაქეების კორუმპირებულობასთან დაკავშირებით კვეთრად გაუარესებულია შედეგები. აი, თქვენ ახსენეთ, თქვათ, არენდობა ნაწილი და ნდობას თუ დავაკვირდებით, 2018-ში მოსამართლეებს 19% ენდობა, მაშინ როცა 2014-ში ენდობოდა 35%. ანუ საკმაოდ დიდი სხვაობაა. დიახ, ახლა შეგვიძლია ვთქვათ, რომ 2014-დან 2018 წელს რომ შევადაროთ, ერთ-ერთი ალბათ მთავარი კითხვა არის კვლევაში, კითხვა დავსვამ, ანუ თქვენი აზრით რა არის ამჟამად ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა საქართველოში და საკმაოდ დაბალი მაჩვენებელი 5% ფიქრობს, რომ სასამართლოს დამოუკიდებლობა არის პრობლემა. 2014 წელთან შედარებით რამდენად არის გაზრდილი ან შემცირებული ეს ციფრი, ესეც რომ გითხრათ მაყურებელს, რომ აუხსნათ.
ამ კითხვასთან დაკავშირებით დიდი ცვლილება არ არის 2014 წელთან შედარებით და ეს არც არის გასაკვირი, იმიტომ რომ როცა ვეკითხებით რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემები საქართველოსთვის, იმდენად დიდი პრობლემებია საქართველოში სოციალური კუთხით, უმუშევრობა, სიღარიბე, ფასების ზრდა, ასევე ტერიტორიული მთლიანობა, რომ ეს ყოველთვის ამოდის პირველ ადგილებზე და თქვა სასამართლოს დამოუკიდებლობას ისე მწავედ და იმაზე მწავედ, ვიდრე სოციალური საკითხები არ აღიქვა საქართველოს მოსახლეობა. ეს შედეგი გასაკვირი არ არის ყველა კვლევაში მსგავს სურათ ხედავთ და ნუ ამ შემთხვევაშიც იგივეა. ეს არ შეცვლილა დიდად 2014 წლის შემდეგ. ერთ-ერთი რაზეც თქვენ მარიამ ყურადღებას ამახვილებთ კვლევაში არის რომ როდესაც ერთ-ერთ ნაწილში მაგალითად გიწერიათ რომ მოსამართლეების შესახებ ფაქტობრივ კითხვებს როცა ზუსტად ან არაზუსტად შეიძლება მოქალაქეს ეპასუხა მხოლოდ 1%-მა გასცა, თუ სწორად მახსოვს მონაცემი ყველა კითხვა სწორად პასუხი და ამავდროულად ერთ-ერთ ნაწილში გიწერიათ რომ ასეთ კითხვებს ვინც პასუხს სწორად ცემდა, ძირითადად უმაღლესი განათლება ჰქონდათ მიღებული. ანუ ეს კვლევა პირდაპირ თუ ირიბად მიანიშნებს იმაზე რომ მოქალაქეები არ ცნობენ, არ ფლობენ ინფორმაციას სასამართლოს შესახებ. თქვენი აზრით რა ნაბიჯების გადადგმა შეიძლება იმის რომ მოქალაქეები ერთი მხრივ უკეთ გაეცნონ სასამართლოს სისტემას და ბუნებრივია გაცნობასთან ერთად მათი ნდობა გაიზარდოს. ზუსტადაც მაგაში გეთანხმებით, რომ ძალიან კავშირშია ერთმანეთთან ცოდნა და დამოკიდებულება, იმიტომ რომ ეხლა არის მოსახლეობის დამოკიდებულება ნაკლებად გაცნობიერებული და მთლიანად მინდობილი იმ ინფორმაციას, რასაც სხვადასხვა წყაროებიდან იღებენ და რის გადამოწმების საშუალება შეიძლება არც ჰქონდეთ. რა თქმა უნდა, პირველ რიგში რაც ნაბიჯია გადასადგმელი არის მეტი კომუნიკაცია მოსახლეობასთან, ალბათ განსხვავებული მედიების და კომუნიკაციების საშუალების გზით, იმისთვის რომ თუნდაც ის რეფორმები და რეფორმების სარგებელი, რასაც იუსტიციის უმაღლესი საბჭო ატარებს ამ სისტემაში, მოსახლეობამ გაიგოს, აღიქვას და თანხვედრაში იყოს ისეთ სასამართლოში ხდება იმ აღქვასთან, რაც მოსახლეობას ამასთან დაკავშირებით აქვს. იმიტომ რომ კომუნიკაცია თუ არ იქნება, მაგალითად ჩვენ გვქონდა ერთი ეგეთი კითხვა ბოლო 5 წლის განმავლობაში, რომელი გახმაურებული საქმე გახსენდებათ, რაზეც სასამართლო მიიღო სამართლიანი გადაწყვეტილება, ხო? და მოსახლეობის 90%-ზე მეტი უმრავლესობა ვერაფერს ვერ ეხსენებს. ანუ არ ყოფილა კომუნიკაცია ამ მიმართულებით, რომ აი სასამართლო მხოლოდ უარყოფით თქვა უსამართლო გადაწყვეტილებას კი არ იღებს, ანუ სამართლო კი არ მოყვება სასამართლოს გადაწყვეტილებას, არამედ არის რაღაც დადებითიც, რაც დარწმუნებული ვარო სასამართლო სისტემაში არის. დიახ, ასევე საყურადღებოა. დიახ, მარიამ, საყურად გვინდა რომ ბევრ თემაზე ვისაუბროთ და მოკლე-მოკლედ გვინდა რომ გვიპასუხო. ასევე საყურადღებოა რომ მოსახლეობისთვის მართლმსაჯულება უარყოფით ასოციაციას იწვევს და ფრაზაზე მართლმსაჯულება საქართველოში ყველაზე ხშირად უსამართლობა ახსენდებათ. აი ეს წერია კვლევაში. აი საინტერესოა რამდენად იცვლება ხოლმე დამოკიდებულება თუა შეცვლილი ისე 2014 წლის კვლევას რომ დაუბრუნდეთ რამდენად არის ეს განწყობა მოსახლეობაში თვალებადი. ეს ყველაზე საინტერესო კითხვა, თანაც ღია კითხვაა, როცა ვეკითხებით ფრაზაზე მართლმსაჯულება საქართველოში რა ახსენდებათ და 2014 წელს ყველაზე ხშირი პასუხი, რომელიც არც იყო ძალიან თქვა დიდი პროცენტული მაჩვენებელი, 18% ამბობდა რომ ახსენდება სიმართლე ან სამართლიანობა მართლმსაჯულებაზე საქართველოში. ხოლო ეხლა 2018-ში ყველაზე ხშირი პასუხი 38%-ის მიერ გაცემული არის უსამართლობა. ანუ ამხრივ რადიკალური ცვლილება მივიღეთ, მაშინ თუ სამართლიანობა ახსენდებოდეთ, ეხლა უსამართლობა ახსენდებათ და ესეც რა თქმა უნდა კომუნიკაციის პრობლემაა და იმ უარყოფითი დამოკიდებულების პრობლემაა, რაც ბოლო წლების განმავლობაში როგორც ჩანს მოსახლეობაში დაგროვდა სასამართლო სისტემის მიმართ. კიდევ ერთი საკითხი, რაზეც მინდა რომ ყურადღება გავამახვილოთ დღეს არის კითხვა თქვენს კვლევაში, რომელიც ასე ჟღერს, რამდენად ენდობით ან არენდობით საქართველოს და ჩამთვლია სხვადასხვა ინსტიტუტები. აა ყველაზე მაღალი ნდობით სარგებლობს პოლიცია, ყველაზე დაბალი ნდობით პარლამენტი და პროკურატურა და პროკურატურები. მაგრამ ეს კიდე არ არის იმდენად მნიშვნელოვანი ამბავი, მნიშვნელოვანი ამბავია ის, რომ არ არის არც ერთი ინსტიტუტი, რომელსაც მოსახლეობის ნახევარი ენდობა. ან ჩვენ ვერ ვნახეთ ვერც ერთი ინსტიტუტი აქ, რომელსაც მოსახლეობის ნახევარი ან მეტი ეთყოდა, რომ ნუ კი აი ამათ ვენდობით. აი ეს რაღაც ნდობის კრიზისი, რომელიც ქართული ინსტიტუტებისადმი გვაქვს მოსახლეობას და ზოგჯერ საკმაოდ სამართლიანადაც, აი თქვენი აზრით რა შეიძლება ამ ამბავს რომ მოუხერხოთ? ამ კითხვაში გვქონდა ვეკითხებოდით ნდობის შესახებ მხოლოდ იმ ინსტიტუტების მიმართ, რომლებიც მართლმსაჯულების სისტემასთან რაღაცნაირად არიან დაკავშირებული.
და ცალკე ქონდა გამოყოფილი პროფესიული ჯგუფები ინსტიტუტებისგან, რომ დაუკვირვებოდით რამე განსხვავება ხوار არის ამ ხრივ ნდობაში. მართალი ბრძანდებით, ანუ სასამართლო, მოსამართლეები, პროკურორები, ესენი ერთ-ერთ ყველაზე დაბალ ადგილას არიან ამ ნდობაში და პოლიცია შედარებით მაღალ პოზიციაზე დგას. საგულისხმოა, რომ ნახევარზე მეტი კი არა, ნახევარიც არც ერთ არენდობა, რაც მთლიანობაში აი მართსაჯულების სისტემის მიმართ უნდობლობას აჩვენებს, რა თქმა უნდა. და ვთქვათ, სხვა კვლევებიდან თუ დაკვირვებებიდან, რაც ამ პროექტის განმავლობაშიც გვაქვს, ამ პროექტის მიმდინარეობისას, ვხედავთ, რომ საქართველოს მოსახლეობა ნაკლებად მიჯნავს ერთმანეთისგან აი ამ ცალკეულ სტრუქტურებს და ინსტიტუტებს. და ვთქვათ, მთლიანობაში თუ კი უსამართლობის განცდა აქვს, ამ უსამართლობის განცდას ერთნაირად აბრალებს როგორც სასამართლოს, ისე პროკურატურას და არ იცის, რომ სასამართლოს გადაწყვეტილება შეიძლება რაღაც საქმეზე დადებითი იყოს, მაინც უარყოფითი დამოკიდებულება აქვს იმ საქმის მიმართ. როგორც იყო გახმაურებული საქმე ბოლო დროის სარალიძის საქმე. დიახ, სასამართლო მიიღო გადაწყვეტილება, რომ მკვლელი არ არის გამოვლენილი და ზოგს მაგალითად ეს მიაჩნდა, რომ სასამართლო მიიღო უარყოფითი გადაწყვეტილება არა და რომ შეხედოს ალბათ და ჩაყვე ამ საქმეს, სასამართლომ საკმაოდ კარგი გადაწყვეტილება მიიღო, იმიტომ რომ პროკურატურას არ ქონდა ხო მტკიცებულება სწორად წარდგენილი. და ალბათ ბოლო კითხვას უნდა დაგისვათ და დაგემშვიდობოთ მარიამ. სწორედ როდესაც კვლევა ტარდება ხოლმე, ამ კვლევას მოყვება რეკომენდაციები და ამ ხელისუფლებისადმი გაგზავნილი გზავნილები. რა გამოიკვეთა ყველაზე დიდი რეკომენდაცია, რომელიც უნდა გაითვალისწინოს და შეიძლება რეფორმაც კი დაჭირდეს ამ კვლევაფერს, აი რა არის ის რეკომენდაციები, რომელიც გაეცით ამ კვლევით? რეკომენდაცია, რაც გავეცით და გავუზიარეთ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წარმომადგენლებს, რომლებიც ესწრებოდნენ ჩვენს პრეზენტაციას და ძალიან აქტიური დისკუსიაც გამართა, იყო სწორედ კომუნიკაციასთან დაკავშირებული და მოსახლეობის ცოდნის ამაღლებასთან. მოსახლეობამ არ იცის, რა შემთხვევაში მოსამართლის მანდატი რას ითვალისწინებს, ისი გაკეთება შეუძლია ან არ შეუძლია. სხვადასხვა ამ მიმართულებით მუშაობს უკვე საბჭო და არის ყოველ შემთხვევაში არის დოკუმენტი, რომელიც მათ შეიმუშავეს, კომუნიკაციის სტრატეგია, რომელსაც იმედი გვაქვს, რომ რომლის განხორციელებასაც შეუდგებიან და სწორედ ეს ორწლიანი პროექტი, რომელიც ჩვენ გვაქვს, ამ ორი წლის განმავლობაში დააკვირდება როგორი შედეგი ექნებათ. მაგალითად, სპიკერ მოსამართლის ინსტიტუტის დანერგვა არის ერთ-ერთი ნაწილი ამ ახალი. ჩვენ ვახსენეთ 2014 წლის კვლევას და 2014 წელს გაცემული რეკომენდაციები რამდენად იყო გათვალისწინებული და შესაბამისად მაყურებელი ალბათ მიხვდება, რამდენად შეიძლება სამომავლოდ გაითვალისწინოს ეს კვლევა, თუნდაც ხელისუფლებისთან და სასამართლო სისტემის წარმომადგენლებმა. ახლა 2014 წელს ცოტა განსხვავებული ფორმატი და მიზნები ჰქონდა კვლევას, თქვა ამ პროექტს ახლა უფრო მეტი თანამშრომლობა გვაქვს იუსტიციის უმაღლეს საბჭოსთან. რა თქმა უნდა, რეკომენდაციები იქაც იყო გაცემული, იგივე უფრო მეტ გახსნილობასთან, უფრო მეტ თანამშრომლობასთან დაკავშირებით, როგორც პროფესიულ ჯგუფებთან, არასამთავრობო ორგანიზაციებთან, ისე საქართველოს მოსახლეობასთან, ანუ უფრო ფართო მასებზე კომუნიკაციის თვალსაზრისით. ანუ გამიჭირდება იმის თქმა და შეფასება, რა გაითვალისწინეს, რა არ გაითვალისწინეს, მაგრამ ამ პროექტის ფარგლებში გვაქვს უფრო მეტი იმედი, თქვა ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციებს რო გაითვალისწინებენ, იმიტომ რომ გვაქვს პირდაპირი კომუნიკაცია მათთან და ვხედავთ მათგან გარკვეულ მზაობას თანამშრომლობისთვის. და ნუ თქვა შემდეგი ორი წლის განმავლობაში ნახავთ, გადავამოწმებთ, რა თქმა უნდა, ვიქნებით მუდმივად დაკვირვების ქვეშ ყოლება ისინი და ნახავთ რა გამოვა, როგორ გამოიწესდება და იმედია გამოიწესდება სისტემა. ძალიან დიდი მადლობა მარიამ კობალაძე, კავკასიის კვლევითი რესურსების ცენტრის მკვლევარი, საუბრობდა საქართველოს მოსახლეობის ცოდნა და დამოკიდებულება სასამართლო სისტემის მიმართ.